თბილისში ლისე ახალი გასართობის სივრცე Fresh Garden-ი გაიხსნა. ადგილზე მისულ სტუმრებს მყუდრო და სასიამოვნო გარემო დახვდებათ. სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ დადგმენ თბილისის ხედებით. Ресторанში ხშირად იმართება მუსიკალური საღამოები. მრავალფეროვანი კერძები ფრეშ პროდუქტებით კეთდება, რაც მათ ხარისხზეც აისახება. ჩვენი ობიექტი 15 წელია ოპერირებს საქართველოს ბაზარზე, ძირითადი ობიექტია, მომხმარებელი საკმაოდ ბევრი, კმაყოფილი და მოთხოვნაც იყო და ჩვენი სურვილიც, რომ გაგვეხსნა კიდევ ერთი ფილიალი თბილისში. მოუძებნეთ ლოკაცია, ძალიან საინტერესო ლოკაციაა, ხედები ულამაზესი და შევქმნით ეს გარემო. ჩვენი სამზარეულო არის ქართულ ევროპული ტიპის სამზარეულო, უგემრიელესი კერძებით. სახელწოდებაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენთან კერძები არის ყოველთვის ახალი, ცოცხალი და ნატურალური. ყველა სტუმარს აბსოლუტურად უქმნით კომფორტს, ყველანაირი ტიპის ღონისძიებისთვის ვართ მზა. დელივერის სისტემა ჩართულია ჩვენთან, მიტანი სერვისი მუშაობს. შეუძლია მომხმარებელს ნებისმიერ დროს გამოიძახოს და მიწოდებაც, რა თქმა უნდა, არ დაიგვიანებს და იქნება მყისიერი. ასე რომ ეს კომფორტით შევქმენით ჩვენი მომხმარებლებისთვის. რესტორანი გამოირჩევა ფრანგული ნამცხვრების საუკეთესო ხაზით. სწორედ ამიტომ ხშირად ტარდება მასტერკლასები, სადაც დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა ეძლევათ ფრანგული დესერტების მომზადების საიდუმლოებები შეისწავლონ. ახალი სივრცე საუკეთესოა სხვადასხვა ღონისძიებების დასაგეგმად. შესაძლებელია მინი ქორწილების, ხელისთხოვნის, დაბადების დღეების, ჯვრისწერის დაგეგმა. გამდირექტორო, ყოველდღე ბავშვთა მყავს სკოლაში, ლისზე შევამჩნიე, რომ ახალი სივრცე გაიხსნა, შემოვედი ყავის დასალევად. თემნად გოგოშკური ლამაზი და ესთეტიური ხედი დამხვდა და ლოკაცია გადავწყვიტე, რომ საუკეთესო ექნებოდა საქართველოს ფესტივალის after party-სთვის და არ შემსარვა ლამაზესია ლოკაცია. რესტორანში ვიზიტის დაგეგმა დილის 9 საათიდან საღამოს 11 საათამდე არის შესაძლებელი. მყუდრო გარემო და ულამაზესი სივრცე რესტორანში გატარებულ დროს დაუვიწყარ მოგონებად აქცევს.